მაგის სანამ ერთი მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში გვექნება PUBG Mobile-ის gameplay, გვექნება ასეთი challenge-ი, რომ არანაირი მაგის აღება არ შემიძლია, არანაირი ლაზერის ან რამე მსგავსის, ანუ იარაღი როდესაც იწყობა ან დასამაგრებელი ან რაღაცა შეცვლა ან გადატენა უფრო სწრაფად რო გადატენოს ან თუნდაც იარაღს ლაზერი დაუყენო, ანუ მოკლედ მაგების აღება არ შემიძლია. ადვილი challenge-ი ჩანს თქვენი აზრით, მაგრამ სინამდვილეში ადვილი მართლა არ არის, იმიტომ რომ იარაღის გადატენას მგონი 8 წამი უნდა თუ არ ვცდები, არა, უფრო ნაკლები უნდა, მაგრამ ცოტა ვაზვიადებ, მაგრამ მაინც რომ მივხვდეთ რას გულისხმობ. ასევე რეკოილის დაჭერა ძალიან რთული იქნება და ნუ მოკლედ ეს არის PUBG Mobile-ის challenge-ი ფართო 19 და მოდით დავიწყოთ. მოკლედ დავეშვით მილტაში, შევეცდები არა ვიღო ხოლმე ხელსაწყოები, რომელიც იარაღს უფრო ძლიერს ხდის, მაგრამ ცოტა არ იყოს გამიჭირდება, რადგანაც სეტინგებში არ არის ესეთი სეტინგი, რომ ეგ გავთიშო, თუ არის კიდე ძალიან დიდი საჩალი ჯერ ყველა უნდა გავთიშო, მე თავიდან უნდა დავაყენო და რავი, რამდენჯერაც ავიღებ ხოლმე, იმდენჯერ აი ესე გადავყრი ხოლმე, აი როგორც ახლა გადავყარე, ნახე იმენა იღებს თავისით, მაგრამ გადავყრი ხოლმე, ეგ არ არის პრობლემა და აგე უკვე ორი კაცი დარბის დაბრა და იმედია, ვა, რა მესროლა ბიჭო, ვინ იყო ეს? ხო რა გამოშტერები. და რავი, რა ძმები არ ჩანს, შეჯერებით ხალხი, მაგრამ ორი კაცი დადის აქ სადღაც სახლში. აგე, ერთი შევიდე ბიჭო, მაგრამ გამოშტერდები რა ხდება აი. ეს ერთი დავნოკოთ, შვენიალური, ესაც მეორე დავნოკოთ. აგრევე გადავტენე იარაღს, გადავტენო, ეცა, ეს ჯერ დავაფინიშო. და მერე ჩავალ მეორეც დავაფინიშებ. ტყვიები გავიზოგოთ, ეს არ გვინდა, ეს გადავყაროთ და ეხლა ჩავალ მეორეს დავაფინიშებ. შევეცდები, ჩემი ჩელენჯი იქნება, რომ მოვიგო ეს მატჩი მთლიანად, კილებს არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ექნება მნიშვნელობა, რომ ძალიან კემპერობა ავიღოთ. მოდი 10 კილი იყოს, 10 კილი. თუ მოვიგე ეს ჩელენჯი, პირველ ადგილზე თუ გავედი, არაფერს არ ვასრულებ, მაგრამ თუ წავაგე, ვიყიდი იმდენ იუსს, რომ 4000 იუსამდე ავიდე, ეხლა მაქვს 3400 რაღაცა, აღარ მახსოვს, 3400 მაქვს, მოკლედ 600 იუსი გამოდის მიაკრებით, 600 იუსს ვიყიდი თუ ამ ჩელენჯს წავაგებ და ასევე არ დაგავიწყდეთ Discord-ის შემოსვლას, რომელიც კომენტარებში იქნება დაწერილი. ვინც Discord-ზე შემოხვალთ, გაიცანეთ წესებს, წაიკითხეთ, ძალიან კაი გარემოა სიმართლე რო გითხრათ, ახალი Discord-ია ვაშენე, წინა Discord-ს რაღაცები უჭირდა და ვინც წინა Discord-ზე იყავით შემოსული, თქო უნდა იქნება ამ ახალ Discord-ზე შემოხვიდეთ, რომელიც უფრო დახვეწილია, გასწორებულია ყველა რანაირი როლი და აუცილებლი გათამაშებაც რომ ექნება, ვიდეოში რო დამჭირდება ვინმე გამომწერის მოყვანა, აუცილებლი მაქედან გაიგებთ და რავი, შემოხვალთ რა. ნუ რავი, ჩემი აზრით ცუდი არ არის რა. შემოდით, ვისაც Discord-ი გაქვს, ვისაც არ აქვს კიდე დასერჩეთ YouTube-ში როგორ გადმოვიწერეთ Discord-ი, ვინაც არ იცის, რავი, ზოგს უჭირს ხოლმე და რეგისტრირება და რავი, თავი რო არ მოგაბეზროთ, ახლა მოდი გადავიდეთ შემდეგ კილებზე, რომელიც ჯერჯერობით არავინ ჩანს სამწუხაროდ და აბა ვნახოთ შემდეგში რა მოხდება. ნუ აგერ შემდეგი კაციც დავნოკეთ, უკვე 4 კილი გვაქვს შვენიალური. ჯერჯერობით არ გვიჭირს რაღაც ამ ჩელენჯის შესრულება, მაგრამ მაინც იღებს თავისით ამ ნივთებს და რავი, შედარებით ვყრი ხოლმე ეგრევე მარმალე, თორე არ მინდა რამე ჩელენჯზე ჩამეშხამოს ამის გულისთვის, ჩამეშალოს და რავი რა, ჯერჯერობით კარგად მიდის, აგერ ცოტა HP-ც დავიკელით, მაგრამ ეგ არაფერი, 4 კილი გვაქვს და 6 კილი გვაკლია ჩელენჯის დასრულებამდე, მაგრამ პირველ ადგილზეც უნდა გავიდეთ, ეგ ყველაზე მთავარი რისაა, ასევე რა. და აბა გადავიდეთ შემდეგი კილი, აგერ იქითკენაც ისვრია და წავალ ახლა იქითკენაც მივხედავ. აგერ მოვდიოდი ჩემთვის მეგობრებო და ვიღაცის ფეხის ნაბიჯები გავიკეთე, ჩემი აზრით აქ არ ეს ვინ არ მოვაიმე, რას ფიქრობს? ვახჩი, ვიმიჩი. აუ, რა იყო ძმა, დაწნადი, ხო არ გადავხდი, ამოიყო გლანდები რომ მოვეკარი, რა იყო, ბიძია. ჩემი კაი, ესეც მეხუთე კილი. აუ, დაწნადი. ცოტა მოისუნთქე. ამას გრენეიდებს ჩავუყარი, როგორც ყოველთვის, იმენა შორიდან მოკლავ გრენეიდები და აბა ნახოთ ახლა როგორ გამომივა გრენეიდების ჩაყრა რა, მაგრამ იქ აი, გრენეიდების ჩაუყრე ჯობია. დავაი, აბა აქეთკენ ჩავაგდოთ, უკვე 3 წამია, ოპა, მიდი რა. ნუ ესაც დავნოკეთ, შვენიალური, აქეთკენ დავაუფინიშოთ, 6 კილი გვაქვს, 4 კილი რა გვინდა კიდე. მერე პირველ ადგილზეც ჩემი აზრით უფრო ადვილად გავალთ, მაგრამ არ ვიცით როგორ მოხდება, რა მოხდება და ამ ეს მაინც იღებს და იღებს. აი იქითკენ ისვრიან, იმენა ტვინი წაიღეს, ჯობია იქითკენაც გადავიდე, ერთი ვნახო რა ხდება. აგერ სკოპებით დავყარო რაც არ მინდა და ნახოთ ახლა იქითკენ რა მოხდება. იმედია ისინი არ გამიგებენ ზექვეშ და ჩელენჯი არ ჩამეშლება. აგერ კაცი შევამჩნიე, მთაზე ისროდა და ესაც დავნოკეთ, უკვე 7 კილი გვაქვს. შვენიალური და ვა, აქეთ მანქანები დაბიან, ხო არ გადაფარი, ერთი მანქანა. აუ, საითინ გაიქცა. არა უშავს, ესენი უჭველი აგერ გადმოვიდნენ. უეჭველი დაბრუნდებიან თქო და ზუსტადაც გადმოვიდნენ ამას. აუ, საიდან მისვლიან ე? ხო გადაუფორმე, ეს ამათ არ მომკლა. ამას ხურეთ. ხო. ოპა. ნახე, აი მინდა უძლიერესი ძმა. ცარგლას სქილი ვარ, რა მეტი არაფერია, ესეთ გავიხილოთ ახლა მშვენიალური და ეგრევე გადავვალთ ახლა იქ მას დავაფინიშებთ. ასევე ერთი კომენტარი შემხვდა, რომელიც მიწერდა, რომ შენი აკაუნტის განხილვა გადაიღეო, მაგრამ სამწუხაროდ მაგის გადაღებას ჯერ კაი ხანი არ ვაპირებ ჩემი აკაუნტის განხილვას, ვაპირებ, რომ ჯერ ცოტა გამომწერები მოვემატო. ხო, სულ არ დამავიწყდა 1000 გამომწერამდე მაგრია, 59 გამომწერი და ამიყვანეთ ეს 1000 გამომწერზე მე და დავიღალე ძმა აგერ გოდინით, მაგრამ ცოტა ვიდეოების გადაღებასაც მოუკელი რაღაც მიზეზების გამო და აგერ მეორე კაცი დავაფინიშეთ. აუ, მა რა თქმა უნდა მივაკითხო უეჭველი თორე ეგენი თუ ინსტა მიიღებენ მთიდან ე. ჯერ ამას დავაფინიშებ და იქითკენაც გადავალ რა. და იმის თქმა მინდოდა რომ ჩემი აკაუნტის განხილვა კიდე კაი ხანი არ დაიდება ჩემი აზრით. შევეცდები უფრო და უფრო მომხოდო აკაუნტი აგერ გლაციერიც მინდა გავაძლიერო და დავმაქსო და მე შეიძლება გადავიყო და მეორეც დავაფინიშოთ. დავნაკოთ უფრო სწორად და ამას კიდე მესამე არ ყავდეს ახლა. აუ ისინი საიდან მოისვრიან? ხო არ გადავ ტიპები იმენ საიდან ისვრიან? ამათ ნახე რა უყო ახლა. ამათ უყურეთ ხო შევართ აი მე ოპა ერთი თავი, ორი, სამი. აუ რა ვერ მოკვდა ტიპი იმენა ძლივს დავნაკე. ცოტა მიჭირს რა იმების გარეშე თამაში, მაგრამ ეგ არაფერი. ის ვიღავარ. აუ. აუ ამაზე. აუ! აუ ვაფშე რა შემეშვით. ამან ხო შტაბით მოკვდა. აუ სხვა მომიკლა. სხვა მომიკლა, ცუდია, აუ საიდან აისვრის, არც კი ჩანს, მაგრამ ეგ არაფერი, უეჭველი მივაკითხებ მაგას ეხა და წამო ეხა გადავალთ, ეხა იმასაც მივაკითხოთ. ამას დავაფინიშო და იმას მივაკითხავ ეხა საითკენაც მესვრის. აგერ გადმოვედით მეგობრებო და ესეც მივნოკოთ შვენიალური 13 ქილი მაქვს უკვე, ერთადერთი ის მაკლია რომ პირველ ადგილზე გავიდე და ეს ჩელენჯი დახურულია რა, რასაც ქვია, ეხა ამებს გადავაგდებ, რაც ზედმეტი ნივთებია. და მებსაც მოვაძრობ, თორე ჩელენჯი ეგრე არ ჩამიცვლება რა. ცოტა კი რთულია, ძალიან ცოტა რთულია, მაგრამ მაინც რა, არც ძალიან ისეთ რთულია, მაგრამ ნუ ცოტა ჭირს რა, აგერ გორბალი სამწუხაროდ დაფუშვილი მაქვს და სხვა მანქანა უნდა გამოვიცვალ, მაგრამ აქედან რაღაც მანქანამ გაიგვინა. და ნუ მოკლედ მანქანას რო გამოვცვლი სხვა ადგილებში წავალ და აუცილებლად დაგიბრუნდებით. ნუ აქეთკენ ხალხი ისროდა და გადავწყვიტე გადმოსულიყავი, გზაში 1-2 ქილი გავაკეთე სანამ აქამდე მოვიდოდი. უბრალოდ ვიდეო მე არ მინდოდა რომ ძალიან გაწელებულიყო და არ ჩავსვრი და აგე ის ხალხი ისეს ვლაპარაკობდა, ისროდნენ ხო და ესეც დავნოკოთ. რაღაც ბოტები არიან ხშირ შემთხვევაში, მაგრამ რავი, აბა იქნება გამიმართლოს და ვინმე პლეიერი შემხვდეს რა. მეტი არავინ არ იყო, რავი, აქეთკენ იმენა ჩამოიღეს აქაურობა. ასევე დამიწერეთ კომენტარებში კიდე როგორი ჩელენჯი გადავიღო. არა, ისვრის. წავიდე ახლა მივაკითხო. მივაკითხო დავნოკოთ ვახში. მოიგე. აუ, ძმა. ნუ მოკლედ, დამიწერეთ კომენტარებში ჩელენჯები, როგორი ჩელენჯი გადავიღო, რა თამაში შემოვიტანო კიდე არხზე, სხვა რაღაცის გარდა, PUBG-ის გარდა, ან PUBG შეიძლება იყოს, ოღონდ თქვენ დამიწერეთ როგორი ივენთი ვითამაშო, ან რაიმე მაპი თუ იცით, ასევე დამიწერეთ კონეჩი თუ გამოვა სუფერკარად, კონეჩი რო შემოვა, ეგაც თუ გავხსნა, როგორც Lamborghini გავხსენე, იმიტომ რომ კონეჩიზე ძალიან მომწონს დაცია სკინი, მე ძალიან ლამაზი სკინია და შეიძლება კონეჩიც გავხსნა, რომ დაციაზე ეგ სკინი დავიყენო, იმიტომ რომ მაგ შავ ლამბორჯის მიცემულია კონეჩის სკინი მქონდეს და რავი, თქვენ როგორ ფიქრობთ, გავხსნა თუ ტყუილი უისების ხარჯაა და სხვა რამეში გადავიხადო იუისები და რავი, აბა უკვე 17 ქილი მაქვს, 9 კაცი დარჩა ჩემს გარდა და ნახოთ ეხა როგორ განვითარდება მოვლენები. ნუ აგერ კიდე ერთი კაცი შემხვდა, შევეჯახოთ ეხა, გადმოვაგდოთ იმენა რა მანქანიდან და აუ ბოტი იყო ესეც, მაგრამ ბოტები მანქანიდან როდის დაიწყეს სიარული, იმენა მის მერე ვარ ხვდები ბოტია თუ ნაღდი პლეიერი რა, ჩემი აზრით არ უნდა გაეკეთებინათ ისე რომ ბოტს მანქანის ტარება და ეგენი შეეძლოს, იმიტომ რომ ცოტა სისულელია რა. ერთადერთი იმით ხვდები რომ ბოტი არ არის, რომ იარაღზე სკინი არ აქვს ბოტებს და რავი რა. თორე ბოტებსაც მაგარი სკინები ეცვია წინაზე, რავი, მუმიები და იქსუითები ეცვათ რა. და რავი, აბა სხვა რაღა უნდა გავიგოთ სხვა. იმენა ბოტი და იმას ვეღარ ვამსხვერპ რა. უკვე 18 ქილი მაქვს, 6 კაციც დარჩა და ნახოთ ახლა როგორ განვითარდება მოვლენები. აგერ დაბლიდან წამაყარეს 2-1-ზე ვარ, რასაც ქვია და ამათ უეჭველი გავიტანე ხარ როგორც ხედავ და ეს დავნოკეთ ერთი და მეორე აგერ წინ მიდგეს. აუ, ჩემი გაგვიტანეს მა. მორჩ, წავაგეთ. სამწუხაროდ ჩვენ წავაგე და როგორც ხედავთ უკვე 4100 UC მიჯის, 3400 UC-ის მაგერად 600 რაღაცა UC იყო თუ რა 660 თუ რაღაცა და ეგრევე ვიყიდე. 4100 UC მაქვს შეჯერებით. ამ UC-ების დახარჯვას დიდად არ ვაპირებ, ტყუილი უბრალოდ დავხარჯე UC-ები და შეიძლება დავაგროვო და მერე რამე კაი opening-ი გადავიღო თუ რამე კაი სპინი შემოვა და რავი, თქვენ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, გამოიწეროთ არხი, ავიდეთ 1000 გამამწერზე და არ დაგავიწყდეთ ასევე Discord-ზე შემოსვლა, რომელიც ლინკი აღწერაშიც იქნება და ასევე კომენტარებშიც დავტოვებ და რავი, აბა ძმები, დამიწერეთ შემდეგში რა ვიდეო გადავიღო და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.